საკითხის წამოჭრა მინდა, რადგან ზოგად განათლებას ვეხებით. ისევ მინდა რომ დაუბრუნდო მე-14 სკოლის საკითხს. ნაძალადევის მე-14 სკოლა, რომელშიც 25 მარტის შემდეგ. ანუ ზოგადად ეს სკოლა დაკეტილია უკვე 4 წელია. შენობა ვერ აშენდა. ხან ტენდერის გამოუცხადებლობა, ხან რასი მიზეზებენ. ბავშვები დაყავთ 54 საჯარო სკოლაში, მშობლებს და 25 მარტის შემდეგ მათ შეწყვეტილი აქვთ სასწავლო პროცესი. აპროტესტებენ ამ მდგომარეობას და ითხოვენ ალტერნატიულ ფართს, სასკოლო ფართს, სადაც შეძლებენ, რომ პირველ სმენაში გეოგრაფიული მდებარეობითაც ნორმალური მისადგომ ადგილას ატარებენ საკუთარ შვილებს და დაუბრუნდებიან ნორმალურ განათლების პროცესს. ვერ მიიღეს პასუხები დღემდე, ჩვენ წინა კომიტეტზე ვისაუბრეთ ამაზე და ქალბატონმა თამარმა მითხრა, რომ მათ ესაუბრდნენ და უკვე დასრულებული იყო პრობლემა, თუმცა დღეს დღევანდელი ინფორმაციით ისევ ეს ადამიანები აპროტესტებენ, ისევ ბავშვები მოწყვეტილები არიან განათლების პროცესს. იგივე მდგომარეობა არის საგარეჯოს მანავის მეორე სკოლაში, გუშინ ნახავდით ალბათ, გავრცელდა ინფორმაცია. აქაც ძალიან მძიმე მდგომარეობა არის 3 წლის განმავლობაში. ბავშვები ითხოვენ სასკოლო შენობას იმისთვის, რომ შეძლონ განათლების პროცესის ნორმალური ჩატარება, იმიტომ რომ 17 კილომეტრში უწევთ ბავშვებს წასვლა იმისთვის, რომ განათლება მიიღონ. აი ეს ფუნდამენტური პრობლემები აწუხებთ ჩვენს მოსწავლეებს და ჩვენს ახალგაზრდებს. მე-14 სკოლასთან დაკავშირებით მინდა ცალსახად გითხრათ, რომ ყველანაირი კომუნიკაცია მშობლებთანაც, სასკოლო საზოგადოებასთანაც, კონკრეტულად მე-14 სკოლასთან გეტყვით, რომ მაისის თვეში იგეგმება პროექტირების დასრულება, რა ინფორმაციაც გვაქვს ჩვენ და რაც რა თქმა უნდა მყისიერად გადავეცით სკოლას, თუნდაც ჩვენ დღეს გვაქვს სკოლები, სადაც თავის სკოლაში ვერ სწავლობენ ბავშვები ინფრასტრუქტურული პრობლემების გამო, ვიცით, უწევთ შესაბამისად ბავშვებს სხვა სკოლაში სიარული, რაც შეეხება მანავის თემას, თქვენ რომ ბრძანებთ 17 კილომეტრში დადიანო, 17 კილომეტრის საკითხს მე აუცილებლად გადავამოწმებ, იმიტომ რომ ჩვენ როგორც წესი როდესაც ინფრასტრუქტურას ვაწარმოებთ, აღებულია 5 მაქსიმუმ 10 კილომეტრი, იმასაც კი უყურებთ ჩვენ, რომ არის თუ არა იქ შესაბამისი ინფრასტრუქტურა და მიღწევადობა. გვაქვს ხოლმე კი ასეთი ტიპის გამოწვევები, სადაც ფიზიკურად არ არის. რა თქმა უნდა, ჩვენს ვაგრძელებთ. ჩვენი მთავარი მიზანი რა არის, რომ მოვახერხოთ და ვნახოთ შესაბამისი ფართი, რომ ერთ სვლაში იყვნენ ბავშვები და იყვნენ პირველ სვლაში. სულ არა გვაქვს არანაირი სურვილი, რომ მეორე სვლაში ან მესამე სვლაში იარონ ბავშვები. შესაბამისად მიმდინარეობს ფართის მოძიება, მათ შორის მე-14 სკოლის კონტინგენტისთვის, რომ მოვახერხოთ, ვნახოთ შესაბამისი ფართი იმისათვის, რომ და უკვე წინ გადადგმული გვაქვს ამ მიმართულებით ჩვენ ნაბიჯები იმისათვის, რომ მოვახერხოთ და არ ვატაროთ ბავშვები და იყოს ახლოს შესაბამისად მათთვის მოსახერხებელ ადგილზე და მით უმეტეს იყოს პირველ სვლაში. ძალიან კარგია, რომ იცით ამის შესახებ, თუმცა 25 მარტის შემდეგ განათლების პროცესი ამ ბავშვებს აქვთ შეწყვეტილი. ვინმე მივიდა ამ მშობლებთან, ესაუბრა? დღეს ვესაუბრე მშობელს ერთ-ერთს, რომელმაც მითხრა, რომ ჩვენ არ ვატარებთ ბავშვებს დღემდე სკოლაში, 25 მარტიდან თემქის სკოლაში არ დადიან ბავშვები, არ იღებენ მონაწილეობას განათლების პროცესში. ამაზე კითხვას არ სვავს არც ერთი თქვენს მიერ დასახელებული რგოლი, ინფრასტრუქტურის შემსწავლელი კომისია ყავთ და ასევე სხვადასხვა კომისიები ხო? ანუ რგოლები არის. და ინფრასტრუქტურის შემდგომა კომისიამ უნდა დასვას კითხვად, ბავშვები დადიან თუ არა? ინფრასტრუქტურის შემსწავლებელმა კომისიამ უნდა დასვას. გაგცემთ პასუხს, ჩვენი თემაა ეს. წელი რატომ ვერ აშენდათ მე-14 სკოლის შენობა, რომელიც 22 წელს და 23 წელს უნდა აშენებული.